მარადისობის შენარჩუნების სურვილი, ჩექმნილი კარიერა და ადგილი, სადაც ოცნებები ხდება. პროფესია, რომელიც აბედნიერებს. რანაბიჯების გადადგმაა საჭირო იმისთვის, რომ დემოგრაფიული კატასტროფა ავერიდოთ თავიდან და რას გულისხმობს ფონდი შენთვის. GGRC ქართულ-გერმანული რეპროდუქციული მედიცინის ცენტრის კლინიკური დირექტორი ნინო მუსერიძე ნარატივით. ადგილი, სადაც ოცნებები ხდება. მნიშვნელოვანი ადგილი, პროფესიონალი გუნდი და მუდმივი პოზიტივი კლინიკის კედლებში. ეს არის ხაზგასასმელი. GGRC ქართულ-გერმანული რეპროდუქციული მედიცინის ცენტრის კლინიკური დირექტორი ნინო მუსერიძე ნარატივით პირველად ერთიანდება ქალების ნარატივში, რაც მე ძალიან მახარებს, დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელსაც ახარებს, უამრავ კმაყოფილ პაციენტს, რომლებიც თქვენით არიან ახსოვანებული და აუცილებლად უნდა დავიწყოთ თქვენი დღევანდელი საქმიანობით. რას გულისხმობს GGRC და როდის დაფუძნდა? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. გულისხმობს GGRC კლინიკას, სადაც ოცნებები ხდება, როგორც თქვენ თვითონ აღნიშნეთ და ძალიან მომეწონა. მეც ძალიან მომწონს ეს თემა, რადგან თვითონ მე მეოცნებე ვარ საკმაოდ, თუმცა რეალისტში კარგად ვორიენტირდები. ძალიან მიყვარს ადამიანები და გული მწყდებოდა ყოველთვის იმაზე, რომ მედიცინაში დღევანდელ დღეს საქართველოში ეს პრობლემა, უშვილობა, დღეს კიდევ დგას ისე, რომ ამ ადამიანებს არავინ არ ეხმარება. შესაბამისად მინდოდა მემუშავა ისეთ კლინიკაში, სადაც შესაძლებელი იქნებოდა დახმარებოდი კიდევაც პაციენტს და ასევე ყველა ის მეთოდი გამოგიყენებინა, რაც შესაძლებელი იქნებოდა და არ გეფიქრა იმაზე, თუ რა დაუჭდებოდა პაციენტს ეს ფინანსურად. რადგან ყოველთვის არ არის, რომ რეპროდუქტოლოგია განსაზღვრავს რეპროდუქტოლოგიაში ძალიან ბევრი მნიშვნელობა, დიდი მნიშვნელობა აქვს, რას ვაკეთებთ, ვისთვის ვაკეთებთ, რა პროტოკოლით ვაკეთებთ და რა ხარისხით ვმუშაობთ. მიუხედავად იმისა, რომ ინდივიდუალურია ეს არჩევანი, იცით, თუ პროგრამით ვიმუშავებთ და მაგალითად ყველა პაციენტზე მოვარგებთ ერთი და იგივე პროტოკოლს და ასეთი სახით წარმართავთ ბიზნესს, იმიტომ რომ მედიცინაც დღევანდელ დღეს არის ბიზნესი, ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ 10-დან 4 ორსული, ანუ 100-დან 40, ხო? მაგრამ ჩვენ გვინდა არა 100-დან 40, არამედ 100-დან გვინდა 60 ან 80. შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, ვმსჯელობთ, ერთად ვიკრიბებით და ინდივიდუალურ პროტოკოლებს ვარჩევთ პაციენტებზე, რადგან ჩვენ გვაქვს ამის საშუალება, რომ დავეხმაროთ ასეთ წყვილებს. და შესაბამისად, რადგან ფინანსურად ჩვენ ამაში ვეხმარებით, ჩვენც ვიხდით და პაციენტიც იხდის იმ შედეგზე, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია, გვაერთიანებს ეს მნიშვნელოვანი დემოგრაფიული მიმართულება, ცხადია, საქართველოში ძალიან კეთილ საქმეს აკეთებთ. ძალიან კარგი სლოგანებიც გაქვთ: ახალი სიცოცხლისთვის, მარადისობის შენარჩუნების სურვილით, ამოვიკითხე, ძალიან მნიშვნელოვანია. ეს უკვე მოქმედებს პოზიტიურად დადებითად ადამიანებზე, რომლებიც მოგმართავენ და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თავად კარგად იცით. თქვენთვის მთავარი იდეა როდის დაიბადა და კმაყოფილი ხართ თუ არა შედეგით, სწორედ რეპროდუქციული მიმართულებით თქვენი მუშაობის კუთხით? მინდა დიდი მადლობა გადავუხადო გია ცაგარეიშვილს, რომელიც პირველი იყო საქართველოში და არის დღესაც რეპროდუქციულ ჯანმრთელობაში და არჩილ ხომასურიძეს. იცით, მე პირველი ნაბიჯი გადავდგი ჟორდანიას ინსტიტუტში, თუმცა არ მივსულვართ როგორც რეპროდუქტოლოგიაში მომუშავე პერსონალი, არამედ მე მორფოლოგი ვარ, ანუ სიმსივნის დიაგნოზები, რაც ისმევა დღევანდელ დღეს, პაპ ტესტი, როგორც აღნიშნეთ, ადრეული დიაგნოსტიკა ქალბატონებში თუ მამაკაცებში, ყველა იმ ონკოლოგიური პაციენტის დიაგნოსტიკაში მონაწილეობ რეალურად და ყოველთვის მომწონდა ჩემი პროფესია, ანუ მიკროსკოპთან ურთიერთობაც, პაციენტებთან ურთიერთობაც და ის, რომ ჩვენ ვეხმარებოდით ადრეულ ეტაპზე ამ თუ იმ პრობლემის გამჟღავნებაში და შემდგომ ეს პაციენტები თავის სიცოცხლესთან ბრძოლაში ჩვენთან ერთად იმარჯვებდნენ. მაგრამ იცით, რეპროდუქციულ ინსტიტუტში მოვხვდი და აღმოჩნდა, რომ სიცოცხლესთან შეხება ჯერ კიდევ თურმე არ მქონია, ანუ მეგონა, რომ რაღაცას მივახციე და ძალიან მომწონდა ეს ჩემი პროფესია. და აღმოჩნდა, რომ თუ ორი უჯრედის გაერთიანებით რაღაც ახალი სიცოცხლე იქნება და ამის სრულად მონაწილე ხარ, ეს კიდევ უფრო მეტი სიამოვნება ამ ქვეყანაზე და დიდი მადლობა მათ, რომ მაზიარეს ამას, თუმცა მე თვითონ გადაწყვეტილება მართლა არ მიმიღია, უბრალოდ საჭირო ვიყავი იმ მომენტში, რომ აუცილებლად ჩემი ცოდნა გამომეყენებინა რეპროდუქტოლოგიურ დარგში.
და გადამზადება მოხდა ჩემი ამ სფეროში. მინდა გითხრათ, თავიდან არ ვიყავი ესე ახტოვანებული როგორც დღეს. მაგრამ დღეს რომ ხედავ იმას, იმ პატარა უჯრედისგან, რამდენი ახალი სიცოცხლე იქნება და მე ეს ბავშვები, რომ მოყავთ თავიანთ მშობლებს ჩვენთან, ეს არის იმდენად დიდი სიამოვნება, რომ შემიძლია ვთქვა, რომ მე მგონი ცხოვრება ამათ ღირს. ნინო, რამდენი ოცნება ახდა უკვე ამ კლინიკაში? ფამი, ალბათ ძალიან ბევრი, არ ვეცი, მე უკვე დაახლოებით 15-20 წელი ამ სფეროში მოღვაწეობ და მინდა გითხრათ, რომ ის ადამიანები, ვინც დღევანდელ დღეს არიან ჩემს გვერდით, ზუსტად ისევე ფიქრობენ როგორც მე. ზუსტად ისევე უყვართ თავიანთი პროფესია და რეალურად ეს კლინიკა, იცით რა არის, რაღაც მქონდა ოცნების კლინიკა, რომელშიც უნდა ყოფილიყო ყველა პაციენტი ბედნიერი, ყველა ექიმი, ვინც მუშაობს ბედნიერი, იმიტომ რომ რატომღაც ძალიან ხშირად სხვათა შორის, როდესაც თვითონ ექიმები ხდებიან ხოლმე დირექტორები, ან აფუძნებენ რაღაცას, შემდგომ ის, რაც თვითონ არ მოსწონდათ ადმინისტრაციისგან ან უფროსობისგან, იმ შეცდომებს მე კიდევ ვიმეორებენ. მე კი ვცდილობ, რომ ეს შეცდომები არ გავიმეორო და რაც მე არ მომწონდა, იმის არ ვაკეთებ ჩემ თანამშრომლებთან. როგორ შეკარით პროფესიონალთა გუნდი? ორიენტირებული ვარ, თითით როგორ ნახეთ, ყველა ის ბიზნესი, რომელიც დღევანდელ დღეს არსებობს, ყველაზე როგორ გითხრათ, ყველაზე წარმატებული არის ის, რომელიც გუნდურად მუშაობს. იქ არ ყავს უფროსი, ვინც თვითონ გიქნევს და გეუბნება, რომ აი ეს უნდა გააკეთო. ჩვენ ვართ აბსოლუტოდ ზრდასრულები და სადაც არ მუშაობდი ყოველთვის, ვასრულებდი აბსოლუტურად ჩემს მოვალეობას, იმიტომ არა, რომ ეს უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ მიყვარს ჩემი პროფესია, იმიტომ რომ სადაც ვარ, იქ უნდა იყოს საუკეთესო და ეს მნიშვნელობა არ აქვს, სად ვარ. და არასდროს არ ქონია, მიუხედავად იმისა, რომ ჟორდანიაში ფანტასტიკური ინსტიტუტი იყო და ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე. აგრეთვე ვიყავი ლანცეტშიც და იქაც უამრავი ადამიანი გავიცანი და ძალიან ბევრი პოზიტიური დატვირთვა მივიღე ამ ხელა კლინიკიდან, იცით, იმიტომ რომ ეს არის ნევროლოგია, რა ვიცი, ბევრი სფეროს წარმომადგენლები გავიცანი და ძალიან ბეცადე რომ გამეკეთებინა ყველაფერი კარგად და ნამდვილად შევძელიას, იმიტომ რომ ძალიან გვიყვარდა და მთელ გუნდს იქ მუშაობა. შემდგომ ვიყავი მარდალიაშვილის სამედიცინო ცენტრში და ფანტასტიკური კოლექტივი იყო და არ ვიცი, აი ვერ ვიტყვი რა რომელიმე სამსახურში, სადაც ეხლა აღარ ვარ, დარჩა ადამიანი, რომელთანაც დღეს მე ურთიერთობა არ მაქვს. ნამდვილად აბსოლუტოდ ყველასთან ვარ და ძალიან მიყვარს ისინი. და იცით რა, აი ეს ყველაფერი რომ გამოვიარე, ძალიან ბევრი ადმინისტრაციული, ანუ დირექტორები, ასე შემდეგ, რაღაცა შეცდომები რაც არ მოგწონს, ხო? ძალიან ბევრი ასეობს, მენეჯმენტი ერთ-ერთი მთავარია. და მე თვითონ, როდესაც მივდივარ სადღაც, ყოველთვის ვაკვირდები, როგორ მექცევიან. როგორ მხვდებიან პირველ რიგში, როცა შედიხარ სადღაც და როდესაც გვიყვარს ის, რაც მოგწონს, როგორც ჩვენთან მიმართებაში ხდება ეს ყველაფერი, ისევე უნდა გავაკეთოთ სხვებთან. აბსოლუტურად გეთანხმები. და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყურადღება მივაქციოთ ექიმთან, როცა მიდის პაციენტი, მას აუცილებლად უნდა მოусმინოთ. ეს არის ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ იმ პაციენტს სჭირდება შენი ყურადღება. მე ყველა პაციენტის ისტორია ვიცი, ყველა პაციენტი მახსოვს. ბევრი მეგობარი ყავს? კი, პაციენტები. კი. და არ არსებობს რომ ვინც არ უნდა იყოს, როცა არ უნდა მომწეროს. ეს იქნება დილის 6 საათი. შუაღამე თუ რა ვიცი, როცა გინდა და არასოდეს არ მithქვამს რატომ? იმიტომ რომ ის ალბათ სჭირდება. მე როცა ექიმი ხდები, ამას შეჩვეული ხარ, იცით, ყველაზე ჰუმანური პროფესია გვაქვს. და ძალიან რთული პროფესია, როდესაც მითუმეტეს დღეს ჩვენ არ დავეხმარეთ მათ, მე არ ვიცი. მაშინ რატომ ვართ საჭირო? არჩევანი მშობლების რჩევით გააკეთეთ სამედიცინო მიმართულებით. დღეს თვლით რომ გამართლებულია ეს არჩევანი და უამრავი კმაყოფილი პაციენტიც ძალიან ბედნიერია თქვენი არჩევანით. ეს არის მნიშვნელოვანი.
თბილისის სამედიცინო აკადემიის დასრულებისთანავე ლიცენზირების გამოცდებს აბარებს და ზოგადი პროფილის ექიმის დიპლომის მფლობელი ხდება. ამის შემდეგ მის ნაყოფიერ გამოცდილებაში თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პათოლოგიური ანატომიის კათედრა გვხვდება, სადაც მიკროსკოპთან დაიწყო ურთიერთობა და პროფესორმა გიაბურკაძემ აზიარა იმ პროფესიას, რომელმაც უჯრედი ადამიანის ძირითადი შემადგენელი ნაწილი შეაყვარა. იანინას უნივერსიტეტში საბერძნეთში ნიკი აგნანტესის კათედრაზე საშულოსნო სხელის პათოლოგიის კურსები გაიარა. დაიცვა დისერტაცია გინეკოლოგიურ ონკოლოგიაში და საშულოსნო სხელის კიბოს ადრეულ დიაგნოსტიკაში. აქტიური ნაბიჯები ჟორდანიას ინსტიტუტში გრძელდება და პირველი პაპ-ტესტის ლაბორატორიაში მნიშვნელოვანი სამუშაო აქტივობაც. გახდათ რეპროდუქციული ჯანმრთელობის ცენტრში მორფოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ამის შემდეგ არჩილ ხომაზურიძის რეკომენდაციით ინვიტრო განაყოფიერებაში და ემბრიოლოგიაში მიდის. ამბობს, რომ ამ დროს დაიწყო ახალი ერა მის ცხოვრებაში. შეხება სიცოცხლესთან მაგგილის უნივერსიტეტში კანადაში იწყება. დოქტორი სონი და ჰანანელ ჰოლცერი ის ექიმები არიან, რომლებმაც აჩვენეს, რას ნიშნავს სიცოცხლის წარმოშობასთან შეხება. კლინიკაში ისი და კიევში პირველ გამოცდილებას იღებს. შემდეგ ხვდება ისრაელის სოურანკის სამედიცინო ცენტრი, ისრაელის იხილოვის სამედიცინო ცენტრი, სადაც ონკოლოგიური პაციენტების ქსოვილის და უჯრედის მომზადების და კრიოპრეზერვაციის ტექნოლოგიას ეზიარა. ემბრიონის ბიოფსიასა და გენეტიკურ კვლევებთან დაკავშირებულ სიახლეებს გაეცნო და ჟორდანიას ინსტიტუტში ერთი წლის განმავლობაში ელი გევას ხელმძღვანელობით ებრაელ პარტნიორებთან ერთად მუშაობის გამოცდილებაც მიიღო. ბელორუსიაში ტრენინგებს 6 თვის განმავლობაში ატარებდა, ახალ კადრებს ამზადებდა და ტრენინგების ჩამონათვალეც ცელია. საერთაშორისო კონფერენციებისაც 28 ნაშრომი აქვს გამოქვეყნებული საერთაშორისო კონგრესებსა და ჟურნალებში, ასევე 2 მონოგრაფია. წერს ლექსებს ნინო მუსერიძე ნარატივით. რა ნაბიჯების გადადგმა საჭირო იმისთვის, რომ დემოგრაფიული კატასტროფა ავერიდოთ თავიდან? ნინო, საინტერესოა და დგას თუ არა ამის საშიშროება? ნამდვილად დგას, რადგან დღევანდელ დღეს საქართველოში სოციალური მდგომარეობაც ძალიან დაბალი აქვს მოსახლეობას, მით უმეტეს 20-20-ში დღეს კიდევ უფრო ბევრს გაუჭირდა, რადგან ბევრი წარმატებული ბიზნესიც აღარ არის წარმატებული და რეალურად მთელ მსოფლიოში ეს პრობლემა დგას და დემოგრაფიას მთელ მსოფლიოში აფინანსებენ ყველა ქვეყანაში პრაქტიკულად. ეს არის პროგრამები, იცით, მე ისრაელში გავიარე ჩემი კვალიფიკაცია, ვიყავი კანადაშიც, ყველა ამ ქვეყანაში, საბერძნეთში არის პროგრამა, რომელიც გულისხმობს და ისრაელი არის ალბათ ოქროს მედლის კანდიდატი ამ მხრივ, რადგან სამი შვილი სანამარკე ყოლება, შენ შეგიძლია ჩაიტარო ინვიტრო განაყოფიერება, წარმოიდგინეთ, და სრულად გიფინანსებს სახელმწიფო. გარდა იმ განვითარებული ქვეყნებისა, რომელზეც ახლა საუბრობთ, პოსტსაბჭოურ ქვეყნებშიც კი არის პროგრამები, რომელთაც თავიანთ მოსახლეობას აფინანსებენ. არ არსებობს, იცით რა, როდესაც საუბრობთ რომელიმე ჯანდაცვის სისტემა იქნება თუ რომელიმე სისტემა, რომელსაც დღეს ჩვენ საქართველოში უნდა დავეხმაროთ ან მხარი, ალბათ არ სჭირდება ამას ველოსიპედის გამოყენება. თავისუფლად შეგვიძლია ვისწავლოთ ეს ყველაფერი და ვნახოთ, როგორც მე თუნდაც ავირჩიე რაღაც მართვის სისტემა, რომელშიც გუნდური იქნებოდა მუშაობა და არ იქნებოდა ადმინისტრირება და დიდი ხნევა, რომ შენ ეს გააკეთებ და ადამიანი გულით აკეთებს იმას და იმან იცის, რომ აუცილებლად დაინახავს ამას როგორც პაციენტი, ასევე მისი ზემდგომი, და ზემდგომი პრაქტიკულად არ არსებობს პასუხისგებლობის მიხედვით, ყველას ერთი პასუხისგებლობა გვაქვს, კარგი შედეგი, ანუ ორსულობა. ასევე არის ქვეყანაშიც, რომ შესაძლებელია დემოგრაფიაზე ვიზრუნოთ, ავირჩიოთ რომელიმე პროექტი, სადაც არის აბსოლუტური ჩვენება, სადაც არ მოხდება ბევრი თანხის გახარჯვა უაზროდ. და ვფიქრობ, რომ უნდა დავეხმაროთ უშუალო წყვილებს, რადგან როგორც სხვადასხვა კომპანია, ასევე ყველა სახელმწიფო სტრუქტურა, სადაც კი წერია უშვილობა, პირდაპირ ინთება წითელი, მიდის რისკებში და არანაირ უშვილობას არ აფინანსებს. იცით, იდეა საერთოდ თვითონ იმისა, რომ დავხმარებოდით ასეთ წყვილებს, სწორედ აქედან წარმოვიდა, იმიტომ რომ ჟორდანიას ინსტიტუტიდან დაწყებული ძალიან ბევრი პროგრამა დავწერეთ სახელმწიფოსი, რომ მომხდარიყო უშვილობის დაფინანსება. სამწუხაროდ ყოველთვის იყო უარი. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ თუ შესაძლებელია ჩვენ პატარა გუნდმა დავიწყოთ და პირველი აგური დავდოთ, იცით რატომ? ყველა ვფთხოვთ ვინმეს, რომ აი სახელმწიფომ ამან ჩვენ დავიწყოთ თვითონ, ხო? თვითონ გადავწყვიტეთ და დავდოთ პირველი აგური და დავიწყოთ თანადაფინანსება.
გამოგვივა შედეგიც მივიღე. და ვფიქრობ, რომ გამოგვივა. აუცილებლად გამოგივა, ასეთი არის ჩვეულებრივი გუნდით, ასეთი შემართებით, ასეთი დამშვიდებული ემოციური მდგომარეობით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რასაც ასევე გამომუშავება სჭირდება დამთანხმებით ამაში. ძალიან დიდი გამოცდილების ფონზე მოდის ეს ყველაფერი. რას გულისხმობს ფონდი შენთვის, რომელიც თქვენი დაფუძნებულია? ფონდი შენთვის გულისხმობს დახმარებას უშვილო წყვილთათვის, რომელთაც არ აქვს 2500-3000 ლარზე მეტი ხელფასი. რადგან ეს სერვისი ინვიტრო განაყოფიერება საკმაოდ ძვირად ღირებულია, როგორც აღვნიშნეთ, და ის არ არის ორიენტირებული მხოლოდ იმაზე, რომ ჩაიტაროს ინვიტრო განაყოფიერება. აბსოლუტურად განსაზღვრავთ, სჭირდება თუ არა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი წვილი, იცით, ფსიქოლოგიური პრობლემა ძალიან ბევრს აქვს. ეს არის სოციალური პრობლემა. ეს არ არის მხოლოდ ერთი ოჯახის პრობლემა და შესაბამისად ძალიან ბევრს პრობლემაც არ აქვს ჯანმრთელობის, იცით, ფსიქოლოგიურად რომ აი უშვილობა აქვთ და ეტყვი რომ, იცით რა, თქვენ არაფერი პრობლემა არ გაქვთ, მაგრამ გავაკეთოთ ინვიტრო განაყოფიერება, კი ბატონო, თანადაფინანსე. იცით, რამდენი მოვიდა ორსული? სანამ პროგრამაში შემოვიდა და პროგრამა. იმიტომ რომ ვიცით რა, ძალიან მნიშვნელოვანია დაიჯეროს. ეს არ არის მხოლოდ ის, რომ ჯანმრთელობის პრობლემა გაქვს. ჩვენ სულ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ოცნებები ხდებაო, რომ თქვით, ჩვენს კლინიკაშიც გარემოც ისეთი შევქმენით, რომ სახლური. როდესაც მოდის პაციენტი, ის ართულის რო ის არის სადღაც კლინიკაში და ის პაციენტია, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ყავს ბედნიერი პაციენტები, ისინი მოდიან შვილისთვის. ისინი არ იბრძვიან, თუმცა ჩვენ ყავს ონკოლოგიური პაციენტებიც, რომლებმაც უკვე ბრძოლაში გაიმარჯვეს, მაგრამ მათ საბოლოო შედეგისთვის სჭირდებათ შვილი. ასე რომ ასეთი პაციენტიც ძალიან ბევრი ყავს და ძალიან ბევრს ყავს დღევანდელ დღეს შვილი და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ პროფესიას ვეზიარე და ახალ სიცოცხლესთან ასეთი შეხება მაქვს. უხვად გასცემთ იმ დადებით ენერგეტიკას, იმ პოზიტივს, იმ შედეგს, რომელიც აბედნიერებს უამრავ ადამიანს. თქვენთვის რას ნიშნავს ეს პროფესია, რომელიც წლების წინ აირჩიეთ? აუცი ყველაფერს. ცხოვრების წესს, თავს. ხერხს, რომელზეც ტრიალებს ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანია, საინტერესოა ის мотиваცია, რომელიც არსებობს თქვენ სამუშაო არეალში, სწორედ იმიტომ, რომ გააგრძელოთ ასეთი ტიპის პროექტების შექმნა და ეხმაროთ უამრავ წყვილს. დათესოთ ის სიკეთე, რომელიც სლოგანებშიც გამოხატულია თქვენი კლინიკის არეალში, ძალიან მახარებს, სწორედ ის მიმართულება თქვენი, რომელიც ამ პროფესიონალ გუნდს გაქვთ შემუშავებული. რა არის 2021 წლის მთავარი მიზანი თქვენთვის და სწორედ ის ღერძი, რომელზეც იტრიალებს სხვადასხვა აზრი, იდეა და შექმნილი პროექტი? რატომ ქართულ-გერმანული ეს შეკითხვა არ დაგისვათ და იცით რატომ? გერმანიაში როცა ვიყავი, ამ ადამიანებზე ხარისხზე ორიენტირებული ერი, მე მგონი, არ არსებობს. თუმცა ძალიან ბევრი კომპლექსი აქვს თავიანთი ისტორიის და გამო და ამ კომპლექსებსაც ძალიან ხშირად ხას უსვავენ და გერმანელი პარტნიორები ყავს, რომლებიც უაღრესად არიან ორიენტირებული სწორედ ხარისხზე. და მათ აქვთ კლინიკა ბერლინში, რომელიც ასევე მუშაობს ინვიტრო განაყოფიერებაზე და გერმანიაში სხვა შორის ძალიან ბევრი რამ, რაც ჩვენთან დაშვებულია, ან გენეტიკური კვლევა იქნება ეს თუ დაუშვათ გადარჩევა, დაუშვათ გენეტიკური კვლევა იქნება ეს თუ ემბრიონთან მიმართებაში, ბიოპსიების წარმოება, ძალიან ბევრი რამ აკრძალულია. და საქართველოში ჩვენ ვცდილობთ, რომ პაციენტებს ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის გაუწიოთ რეკომენდაცია და გარდა ამისა, გენეტიკურ კვლევასთან მიმართებაში ხშირად გადავიტანოთ სწორედ ის ემბრიონები, რომლებიც არის ჯანმრთელი და რომლებსაც არ ექნებათ ისეთი დაავადებები, რომლებიც შემდგომ პრობლემას შეუქმნიან მშობლებსაც და პაციენტებს. ამ ბავშვებს დასათვალისწინებელია. ძალიან ბევრი ახალი კვლევა ტარდება და ახალი ტექნოლოგია შემოდის ინვიტრო განაყოფიერებაში, რომელსაც ასევე ვნერგავთ და ვცდილობთ, რომ პაციენტს ყველანაირი სერვისი შევთავაზოთ. თუმცა დღევანდელ დღეს კოვიდის ფონზე ძალიან ბევრი პრობლემაა, იმიტომ რომ მისვლა-მოსვლაც პრობლემაა, გადაადგილებაც და ასევე სხვადასხვა რეგულაციების ფონზე პრობლემაა. და გარდა ამისა, ჩვენი 2021 წელს ყველაზე ჩემთვის მნიშვნელოვანი პროექტი არის ის, რომ გავაკეთოთ
გადამზადების ცენტრი იმიტომ განაყოფიერებაში, რადგან ძალიან ბევრ ადამიანს უნდა ეზიაროს ამ პროფესიას, მაგრამ ვერ ახერხებს. იმის გამო, რომ არ შეუძლია წავიდეს სხვა ქვეყანაში, გაიაროს ტრენინგი, გაიაროს ფელოუშიპი, ანუ რაც ჩვენ, მაგალითად მე, ხვდაწილად და დამაფინანსეს, ჯორდანიას ინსტიტუტმა ძალიან ბევრი გააკეთა ჩემი პროფესიულ განვითარებისთვის და მე ძალიან მინდა, რომ ახალგაზრდებს შევთავაზო ეს. მე დღეს აკადემიაში ვმუშაობ, როგორც პროფესორი, კითხულობ ლექციებს, მე ვარ პათოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი და ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ერთად გავაკეთებთ აუცილებლად იმას, რომ ყველას ექნება საშუალება ჩვენ გარკვეული წვლილი შევიტანოთ იმაში, რომ გადავამზადოთ კადრი. და მათ არ მოუწიოთ სადმე წასვლა. ჩვენ გვაქვს ყველა ის ტექნოლოგია, რომელსაც ისინი ნახავენ კანადაში, გერმანიაში, საფრანგეთში და აბსოლუტურად ყველას. კეთილი საქმისთვის ვერთიანდებით. ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს აკეთებთ ნამდვილად. ძალიან მახარებს სწორედ თქვენი გაერთიანება ქალების ნარატივში და ამის ტირაჟირება. ძალიან ბევრი შესაძლებლობა ქართველი სტუდენტებისთვის, პროფესიონალი კადრისთვის, რომელიც გვჭირდება ნამდვილად, რეპროდუქციული მიმართულება ერთ-ერთი ძლიერი მიმართულებაა საქართველოში. ძალიან მახარებს, რომ ნათელი წარმომადგენლობა გვყავს დღეს ნარატივში და შედეგიც, რომელიც უკვე არსებობს თქვენს მიერ მრავალი წლიანი მუშაობის, ნაყოფიერი მუშაობის ფონზე. ეს თავმოთ უნდა აღინიშნოს. ფონდი შენთვის დამფუძნებელი, GGRC, ქართულ-გერმანული რეპროდუქციული მედიცინის ცენტრის კლინიკური დირექტორი ნინო მუსერიძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელიც არაერთხის იქნება ჩვენი სტუმარი ამიერიდან და ბევრ მნიშვნელოვან და საინტერესო სიახლეს ტირაჟირებას მოახდენთ მასთან ერთად, რაც სასარგებლოა სწორედ ჩვენი ქვეყნისთვის. მე კი გემშვიდობებით უკვე მორიგ გადაცემამ და მორიგ აქტუალური საკითხების განხილვით დროებით.